გადაიღეს საქართველოში სააგენტო აწარმოების საქართველოში პროგრამის ფარგლებში დაარსებიდან დღემდე დარეგისტრირებულია 65 პროექტი. საქართველოში გახარჯული კვალიფიციური ხარჯის მოცულობა 200 მილიონ ლარს უტოლდება. მხოლოდ წელს პოპულარიზაციის ელემენტის მიმართულებით კი 10 პროექტია ანაზღაურებული. აქტიური პროექტები მიმდინარეობს ახლაც და საკმაოდ დატვირთული აგვისტო კიდევ უფრო მეტი კონტრაქტის დამტკიცებისა და განხორციელების წინაპირობებს ქმნის. გადაიღეს საქართველოში ამბიციური, წარმატებული, პერსპექტიული პროექტის განვლილი გზისა და სამომავლო გეგმების დეტალებით, მიღწეული და დაგენერირებული შედეგების ანალიზით და გეგმებით. ჩვენი სტუმარია თათია ბიძინაშვილი, გადაიღეს საქართველოში ხელმძღვანელი. თათია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მიღარია რომ ხართ ჩვენთან ერთად და უნდა ვისაუბროთ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვან, საინტერესო და პერსპექტიულ პროექტზე, როგორიც არის გადაიღეს საქართველოში. სანამუშავროდ შედეგებზე გადავალთ და გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს. კიდევ ერთხელ აუცილებლად განვარტოთ თუ რა არის პროგრამა გადაიღეს საქართველოში. თქვენგან საინტერესო იქნება კიდევ ერთხელ ამის მოსმენა. რა არის მისი ძირითადი მიზანი და ვინ სარგებლობს ამ პროგრამით ჩვენს ქვეყანაში? მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში მივესალმები მაყურებელს. გადაიღეს საქართველოში ეს არის სახელმწიფო პროგრამა, რომელიც დაინერგა 2016 წელს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ფარგლებში. აღნიშნული პროგრამის მიზანი არის საერთაშორისო პროდიუსერების და საერთაშორისო პროექტების მოზიდვა საქართველოში კინოინდუსტრიის განვითარებისა და აღნიშნული ბაზრის ზრდის მიზნით. როგორც მოგეხსენებათ, თქვენ უკვე აღნიშნეთ 2016 წლიდან დღემდე საკმაოდ წარმატებული 9 წელი ჰქონდა კვალიფიციური ხარჯები, რომელიც დადასტურებულია აუდიტის მიერ, აღემატება 200 მილიონ ლარს, რაც საქართველოში დაიხარჯა. გვაქვს 65 საერთაშორისო და ადგილობრივი პროექტი და მხოლოდ წელს უკვე ათვისებულია ბიუჯეტის თითქმის სრული მოცულობა 23 მილიონი ლარი. რაც შეეხება უშუალოდ დეტალებს, თუ როგორ ხდება ჩვენ პროგრამაში რეგისტრაცია, მონაწილეობა და ასე შემდეგ. და ასევე საინტერესო კვალიფიციური ხარჯის დაბრუნების კონცეფცია როგორია 20-25% ბრუნდება, რაც საკმაოდ დიდი მონაცემია. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ საერთაშორისო პროექტი, როდესაც შემოდის საქართველოში, ის არ ნიშნავს იმას, რომ ყველაფერს, რასაც დახარჯავს, აბსოლუტურად აუნაზღაურდება. ამიტომ ჩვენ გვაქვს შემუშავებული ეს ნუსხა კვალიფიციური ხარჯების ჩამონათვალი, რაც ძირითადად გათვლილია სერვისებზე. ანუ პროექტი, როდესაც ჩამოდის საქართველოში, თუ კი ისინი ასაქმებენ პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეებს, რომელიც არის ჩვენთვის პრიორიტეტი და როგორც მოგეხსენებათ, ზოგადად შემოქმედებითი ინდუსტრიები და კინოინდუსტრია ქმნის მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილებს და ეს არის საკმაოდ მაღალანაზღაურებადი პროფესია. შესაბამისად, ეს თანხები უნდა იყოს აუცილებლად გახარჯული საქართველოს მოქალაქეებზე ხელფასებში, უნდა იყოს სერვისები დაქირავებული, როგორიც არის მაგალითად ტექნიკის ქირაობა, გრიფის აღჭურვილობის ქირაობა, სხვადასხვა მომსახურების ქირაობა, ქართველი, ასე ვთქვათ, ფრილანსერების და ასევე სხვადასხვა მიმართულებით კინოინდუსტრიასთან დაკავშირებული მომსახურებებში დასაქმებული ხალხის, ასე ვთქვათ, დაქირავება. გარდა ამისა, როგორც აღნიშნე, ტექნიკა, რომელიც აბსოლუტურად საქართველოში უნდა იყოს დაქირავებული, თუ კი უნდათ, რომ მათ აუნაზღაურდეთ 20%, რა თქმა უნდა, არის თავისუფალი ბაზარი, რა თქმა უნდა, თუ კი საქართველოს აკლია ამ მიმართულებით რაიმე ტიპის ტექნიკა, გამარტივებული გვაქვს ჩვენ მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობა და შეუძლიათ თურქეთიდან, ბულგარეთიდან დროებითი იმპორტი. თუმცა ამ შემთხვევაში არარეზიდენტებზე გადახდილი თანხიდან 20% არ ანაზღაურდება. ანუ მაყურებელმა სწორად რომ გაიგოს, ეს არის მხოლოდ იმ თანხის ანაზღაურება, რაც საქართველოში იხარჯება ქართველ მოქალაქეებზე და ქართულ კომპანიებზე შეიძლება იყოს. ამ 9 წლის განმავლობაში როგორია პროგრესი, თუნდაც ადამიანური რესურსის თვალსაზრისით, ასევე ინფრასტრუქტურის ნაწილში. რამდენად არის უკვე წლიდან წლამდე საჭირო, რომ თუნდაც მეზობელი ქვეყნებიდან მათ დაიხმარონ აი ეს ტექნიკა თუ სხვა საჭიროებები, რაც ჭირდება უშუალოდ პროცესს? პროგრესი დამეთანხმება სრულად ყველა, ვისაც კი შეხება ქონია ამ ინდუსტრიასთან არის უდიდესი. 2016 წელს ჩვენ ვიყავით საერთოდ სხვაგან, არ ვიტყვი რომ არ გვქონდა გამოცდილება, ზოგადად საქართველოს კინოწარმოების 100 წლიანი გამოცდილება აქვს და მოგეხსენებათ, რომ ერთ-ერთი
ერთი ლიდერები ვიყავით თავის დროზე, თუმცა გვქონდა დიდი გარღვევა ისტორიულად მოგეხსენებათ, შესაბამისად 2016 წელს კადრი რა თქმა უნდა არ იყო მოთხოვნადი და შესაბამისად არ იყო მზად ჩვენი ბაზარი ამ ყველაფრისთვის. 2016 წლიდან დღემდე სააგენტო აწარმოებს საქართველოს ფარგლებში არაერთი აქტივობა, ტრენინგი, მასტერკლასი ჩატარდა ამ მიმართულებით, კადრების საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოების მიმართულებით. ჩვენ ჰოლივუდიდან ჩამოყვანილი ყავდა არაერთხელ ცნობილი ტუტორები, რომლებიც ლექციებს მართავენ UCLA-ში, რომელიც ასევე მოგეხსენებათ, საკმაოდ წამყვანი ერთ-ერთი უნივერსიტეტია და ისინი ძირითადად ატრენინგებდნენ ჩვენს მოქალაქეებს პროდიუსინგის მიმართულებით, ფინანსებზე ხელმისაწვდომობის მიმართულებით, ანუ როგორ უნდა იყვნენ მზად იმისთვის, რომ მოიპოვონ საერთაშორისო პროექტები და ის ნაწილი, ვთქვათ, რომელიც დაფინანსებული არ არის, აი ეს დაფინანსებაც ამასთან ერთად როგორ შეაჯერა. ბატონო, თათია, კინოინდუსტრიის მიღმა, რომლის განვითარებასაც ფაქტია, რომ უწყობთ ხელს, ერთმნიშვნელოვნად, ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნის პოზიციონირებაც ამ პროექტებიდან გამომდინარე, ხომ ასეა? ცნობადობის ამაღლება, რაც ბუნებრივია აისახება ტურიზმზე. აი ამ ნაწილში პროგრამის მიზნები როგორ გამოითქმის, რომ მოგვიყვეთ? პროგრამა თავისთავად ქვეყანას უკეთებს პოპულარიზაციას, ანუ ჩვენი პროგრამის ძირითადი მიზანი არ არის, ვთქვათ, ტურიზმის პოპულარიზაცია და ასე შემდეგ, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის გადადიდების ეფექტი და სადაც ხდება ქვეყნის, როგორც აღმოსავლეთ ევროპის ყველაზე საინტერესო ლოკაციის წარდგენა არაერთ მარკეტზე წლის მანძილზე. დაფარული გვაქვს ფაქტიურად მსოფლიოს ყველა მიმართულება, ეს არის აზიის ბაზარი, ევროპის ბაზარი, ამერიკა და გეოგრაფია არის ძალიან მრავალფეროვანი. და ყველგან ერთხმად ვამბობთ, რომ ეს არის საუკეთესო ლოკაცია იმისთვის, რომ თქვენ გადაიღოთ თქვენი სასურველი პროექტი, როგორც გეოგრაფიული მრავალფეროვნების მიმართულებით, ასევე შედარებით კონკურენტუნარიანი ფასით, ვერ ვიტყვით, რომ საქართველო არის რაღაც ძალიან დაბალი ფასის მქონე შემთავაზებელი, გვაქვს კონკურენტუნარიანი ფასი და რაც მთავარია, გარდა ფინანსური ამ ბენეფიტების და ხარდაჭერის მექანიზმისა, ჩვენ გვაქვს არაფინანსური, რასაც ქვია ერთი ფანჯრის პრინციპით მათი მომსახურება. რაც გულისხმობს იმას, რომ ნებართვები კინო გადაღებებისთვის საჭირო თანხმობების მოპოვება სხვადასხვა საჯარო სექტორთან იქნება თუ კერძო სექტორთან, ამაში ვართ ჩვენ ჩართული ყოველდღიურ რეჟიმში და ხელს უწყობთ, რომ მარტივად თუნდაც გადაკეტონ გზა, გადაიღონ მათთვის სასურველი სცენა და ასე შემდეგ. რაც ყველაზე ძვირად ფასობს, დღეს რეალურად გლობალურად ჩვენთან არის მაქსიმალურად ხელშეწყობა იმის მხრივ, რომ მათ დროის მცირე მონაკვეთში განახორციელონ საკმაოდ დიდი საქმე. არა მხოლოდ დრო, მაგალითად აღვნიშნავ, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი საუკეთესო პროექტი და დღემდე ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანი იყო Fast and Furious-ი, რაც გადაიღეს საქართველოში და გახსოვთ რუსთაველი გადაკეტილი იყო თითქმის ერთი კვირით. ანუ მსგავსი ტიპის სერვის მსოფლიოში, ევროპაში შეიძლება არათუ დროში გაწერილი საერთოდ ვერ მიიღო მსგავსი ტიპის სახელმწიფო მხარდაჭერა. კი ბატონო და ალბათ ეს არის ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ გეოგრაფია ქვეყნების არის საკმაოდ მრავალფეროვანი. თქვენ ახსენეთ უკვე ყველაზე გახმაურებული პროექტი, ასე ვთქვათ, რაიმე ახალი თუ არის მსგავსი, რასაც უნდა ელოდოს საქართველო, მოლაპარაკებები რა მიმართულებით მიმდინარეობს, ჩვენ დასაწყისში ვახსენეთ ძალიან დატვირთული აგვისტო, როდესაც მე გავეცანი თქვენს გეგმებს, თამამად შეიძლება ითქვას, რომ მთელი აგვისტო მუშაობთ აქტიურად. რა იგეგმება, რა ტიპის შეხვედრებია და რა მოლოდინი გაქვთ უკვე ახალი სეზონიდან? პირველ რიგში აღვნიშნავ, რომ ჩვენ ყოველწლიურად ვაკეთებთ, ასე ვთქვათ, ლოკაციების სკაუტინგის ტურს, სადაც ჩამოყავს ხოლმე საერთაშორისო პროდიუსერები, location managerები და ვაცნობთ მას საქართველოს. ეხლა მიმდინარეობს პროექტი, რომლის პროდიუსერი ჩვენ შარშან ყავდა ჩამოყვანილი, სწორედ ამ მიზნით. დავპატიჟეთ, გავაცანით საქართველო, როგორც გადასაღები ლოკაცია და ამ ეტაპზე კონკრეტულად მიმდინარეობს ლაგოდეხის ნაკრძალში გადაღებების სერიალის, რომელიც არის როგორც ბიუჯეტით, ასევე დასაქმებულთა რაოდენობით ერთ-ერთი ძალიან ჩვენი საყვარელი პროექტი შეიძლება ითქვას და ამ ეტაპზეც პარალელურ რეჟიმში აქტიურად მიმდინარეობს გადაღებები. რაც შეეხება წელს. წელს ჩვენ ასევე აგვისტოში ვაკეთებთ location tours, სადაც ჩამოყავს საერთაშორისო პროდიუსერები და ძალიან საინტერესო და სასიხარულოა ჩვენთვის, რომ HBO-ს მაღალი რანგის სტუმრები გვეყოლება და ყველაფერს გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, იმისთვის, რომ მაქსიმალურად დავაჯეროთ სახელმწიფო, როგორ დაუდგება მათ მხარში, გადაწყვეტილების მიღების პროცესშიც და რა თქმა უნდა, თუ საბოლოოდ დააკონფირმებენ, ანუ დაადასტურებენ პროექტს,
პროექტებს ჩვენ მზად ვართ, რომ ყველანაირი მხარდაჭერა მათ გაუწიოთ. და თათია, თქვენ ახსენეთ HBO და ალბათ ამ კითხვის დასმა არ იქნება ძალიან ამბიციური. აქვს თუ არა რესურსი და პოტენციალი ჩვენს ქვეყანას, რომ რეგიონში კინოწარმოების ჰაბად ჩამოყალიბდეს რაღაც დროის მონაკვეთში? ნამდვილად აქვს, ეს არის ჩვენი მთავარი მიზანი, თუნდაც 2019 წელს, როდესაც ვუმასპინძლეთ Fast and Furious, შემდეგ ჩვენ მქონდა შეხვედრები Universal Pictures-თან, ჩვენ მქონდა Motion Pictures Association-თან შეხვედრა, სადაც ისინი დებენ, ასე ვთქვათ, feedback-ს თუ რამდენად კმაყოფილები არიან და რა თქმა უნდა, ძალიან გულღიად უზიარებენ თავიანთ თუნდაც კონკურენტ კომპანიებს აზრს და ფაქტიურად საქართველოს მქონდა მწვანე შუქი ანთებული და ყველა ერთხმად თანხმდებოდა, რომ ეს იყო მომავლის ლოკაცია, თუმცა შემდეგ მოგეხსენებათ იყო კოვიდი და ბევრი სხვადასხვა პოლიტიკური ფაქტორები, რამაც შეაფერხა ამ პროცესის განვითარება და დღეს ვფიქრობთ, რომ ვართ სწორედ იმ ეტაპზე, ახალი ტრამპლინი უნდა იყოს ეს ამ პროგრამის კიდე განახლებული წარმატების. კი ბატონო, პროგრამის სიახლეებით, რა თქმა უნდა, ახალი სეზონიდანაც გელოდებით ჩვენთან, საინტერესო ამბები გველოდება ჩვენ და ჩვენს მაყურებელს, როგორც ვატყობთ. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. წარმატებულ აგვისტოს თვეს გისურვებთ, რომელიც თქვენთვის არის ძალიან დატვირთული.